რომ სამი მტრედი ავიღე, სხვადასხვა უცხო ხალხს მივეცი და ეს სამი მტრედი მის დაბადების დღეზე მინდოდა რომ დაელოცა ეს გოგოები, რომელიც ვერ დადიოდნენ ტაძარში და წინ დავაყენე და მეც მივდიოდი რამე და რო დაინახათ პატრიარქი რო უკვე მობრძანდებოდა და დამთავრდა, მტრედები ხელში გვეჭირა, პატრიარქს ძალიან გაუხარდა და ასე თქვა, რომ მტრედებიო მამაჩემაო, მტრედიო, თეთრიო, მე რო დავიბადეო, შემომიგზავნაო, შემოაფრინა ტაძარშიო. და ეს იმხელა სიხარული მიიღო, ეხლა ეს მტრედებიო ჩასვით ისევ ამ გალიაშიო, უთხრა თავის სტიხაროს იმას და ადგნენ და ჩააბრძანეს და გააგზავნეს საპატრიარქოში და არ იცოდა პატრიარქმა მე რო ეს გავაკეთე, არ მithქვია და მეორედ მოხდა ეს კიდე, რომ ძალიან მინდოდა რომ პატრიარქს რომელიღა, აი რომელიც უყვარს ძალიან თავისი ხატი, ერთ-ერთი ხატი უყვარს, რომელიც მშობლებს ჰქონდათ აცხოვნე უფალო ერი შენი, აკურთხე სამკვიდრებელი შენი, ძლევა ჯვარითა ღვთივ დაცულსაერსა შენა მოანიჭესა და დიდება შენდა. და აი ამ დროს მივიტანე და რომ დაინახა პატრიარქმა ეს ისა და ვაიმე მეთქი მიკურთხავს და რა კარგია და მივიტანი ახლოს იმასთან, თავის მანქანასთან და შეიძლება რომ მიკურთხოთ მეთქი და ასე თქვა, რომ ეს ჩემია? არა მეთქი პატრიარქო, ჩემია. ვეუბნები კიდე, ეს ჩემია. არა მეთქი პატრიარქო, ეს ერთი მეძახის იქიდან, გოგო მიეციო ხუთი, მიეციო, ალბათ უნდაო. ესეთი სურვილი აქვო და ამ მეთქი მივეცი და დამიეცა. წამოვედი. და აი ეს სიყვარული დღემდე მაქვს და მინდა სულ პატრიარქთან და აი ესეთი ძალიან დიდი სიხარული მივიღე, როდესაც პატრიარქს ვნახულობდი და ახლა კიდე გული მიკვდება, მაგრამ ვიცი რომ ისეცა შეიქნება და ის ჩვენ დაგვლოცავს თქვენც და ყველას და მიხარია რომ ეს მთელი ხალხი, მთელი კაცობრიობა ამ გზაზე დაადგა და პატრიარქს ისეთი ადამიანები, რომლებსაც არ სწამდათ, ისინიც მოექცნენ.